Sagamobshdo biskuan uqureb Trialetis specialur sa informatsio gamshobas COVID-19 infos romelsats me jurnalisti Lado Bichashvili tsarmogidgend. Dges sa informatsio gamshobashi nakhavt. America și Arthebuli Statebis Elchis vizit Igor și Ruiselebi. Kelly Degnes și Ahden Dețeri Liga de Sesa Dați Sinichi de Vertha la proteste din Sofel Ruiși, iar asta suflu sa meur nou mitis neacuetis ca Suisebas. Upromet dram din imeț ut și Mogirovic. Ahla ჩვენ ვიმყოფებით ჩიტუაშვილების ღვინის მარანში წელიწადის ამ დროს ეს ადგილი ასეცარიელი არავის არ ახსოვს. Მოგეხსენებათ კორონავირუსით გამოწვეულმა პანდემიამ განსაკუთრებული დარტყმა ტურიზმს მიაყენა. ღვინის ტურები კი მაღალ ინტერესს სწორედ უცხოელ ტურისტებში იწვევდა. Ასევე სტუმრებთან ერთად შევაფასებთ პანდემიით გამოწვეულ ზარალს. ნინო გიორგაძე ჩაგვერთვება და გეტყვის თუ რა ზარალი მიადგა საოჯახო ტიპის სასტუმროებს. კლავში ვბრუნდებით პრემიერის რეგიონში ვიზიტს და ნიკოში ფერმერებთან შეხვედრას. პაატა დევიძე ჩაგვერთვება ნიკოზიდან, რომელიც პრემიერს მოუწოდებს, რომ მინი ოლიგარქ ფერმერებთან შეხვედრის ნაცვლად ნიკოში მცხოვრებ ოჯახებს შეხვდეს, საიდანაც გაიგებს რეალობას თუ როგორ ცხოვრობს ხალხი. Საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კელი დეგნანის ვიზიტი გორში ელჩი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებსა და წითელი ჯვრის საზოგადოების ხელმძღვანელ პირებს შეხვდა. გორში ჩამოსულ კელი დეგნანს რუსი მცხოვრებლები დახვდნენ და ამერიკის ელჩის მხარდაჭერისკენ მოუწოდეს. ვრცლათანი ქავთარაძე გიამბობთ. Ruiselebma Americii șertebuli ștatevii selcii zgorși vizitii șemtrovitii sargeblez dacă eli degnă serili gadases. Să dați sinii ruisi mițis neacuetis gasului se basa protesteben. Adgilo priviană balia șuili romelit samsahuri de asore de agniștuni mițis neacuetis. Rusului companii se atuiz gadat semis sinagm de camuhatuli protestis gamu samsahuri de angatavi suples. Ahla cuerde sunt scholi partniori sa chitrit da interese bisi mediocs. Mi vigat informația rom Americii sau ce am odiu da gurșe da martav da scoade scoașe hodras, gada ți odat rom gusar ge blam șem tchovit, da gada gut sam istuis informația, ertit aril și tau mohrili, sa dat sluc opila dar is moțemuli is ambavi, ra șcir sa se tkot rusis musahle obasta ra sa protestat. Esar is sport uli modin is gasku se bis sakit, hero musa cuka ram deni metuia va protestat, sa sa martos gada ți odile vis mi uhedavat mainz stilops care li smeria rom gasku sos, da gansa cu trebit, misim stilubau ca ușir deba rusul companias, da, mis intereseps, ce ne-am așa dat în nebule bivart, am uitat de lingui hariaru, mă va herhet, da, calbat un elci, ca da veți, am ieșit să fac informația, da, tohovet, harta cera. Ce ungu acus molodinirom, calbat un elci, da, interes de bam, sa kit hit, da, e kneba comunicația, sa cartolus heli suplebastan, da, dar în nebule varo, mesi kneba ganhilus tema macioris. Ruiselebi Lado Buziashvili da Gela Gasitashvili uke randomime tu a protesteben Karelis meris mtselobas. Aghnishtuli mitsis nakveti rusul kompanias gadases. Rogorc amboben mat adgilobrivi khelisuflebisagam mkhardaqera ar aks da samartlianobis saghdrines elchtan komunikatsiit stiloben. Gavigit ro Amerikis elchi chamodioda da chavaqenit chveni kveqnis მთავარი პარტნიორის ელჩი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში როგორი უკანონობა ხდება სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, რომ კაციშვილი არ გამოგვეხმაურა ამხელა პროტესტის შემდგომ სასამართლო გადაწყვეტილების შემდეგ, თუ რა პრობლემა იყო. ვეუბნებით, ეს არის დღევანდელ ადგილობრივ და დღევანდელ ხელისუფლებას, ეს არის რუისის სპორტული მოედანი, რომელზეც უნდა აშენდეს დიდი სპორტული კომპლექსი, რაზეც ხელს გვიშლიან დღევანდელი აი ეს გარკვეული ჩინოვნიკები, ქონების ეროვნული სააგენტო და რომლებიც ითხოვენ, რომ მათ საკუთრებაში იყო და მათ უნდა შემდგომ განკარგონ. როგორ შეიძლება ხოლმე ეკონომიკის სამინისტრო იყოს დაინტერესებული, თუ ეს საკანონში ვიღაცა პირადული შეერახდება ბავშვებსა წაარს სპორტული მოედანი და გაუსხვისოს და რაღაცას აი და უკონკრეტებული პროექტები აქვს რაღაცა სისულელებს იგონებენ რა. ესენი იყო ქართველებს არ უსმენ. ეს ხელისუფლება ხალხს არ უსმენს. ესენი უკვე მოესმინა ჩვენ იყო ეს უკვე დიდი ხანია დამთავრებდა. ამ ხალბატონს ეს როგორც ის ამერიკის შეერთებულ შტატებში გავლენა აქვს. მივიქციეთ ყურადღება და დაგვიფრთიან კიდევაცა. Ну, მოგაქცენტ ყურადღებასაო და სამართალმა პური უნდა ჩაყოს. Imi smiu hedavat drum sa ceru restr masopel ruiși, mitis nakuetis economicii sa ministru sa tuis gada ce maze uaritua ruisele bist kmit sa ministru mis da nutki ce bas isev stilops. Ახალმა კორონავირუსმა მსოფლიოს დღეს წესრიგი შეცვალა, ისევე როგორც ყველა სხვა სფეროს ტურისტებსაც მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა. 15 ივნისიდან საქართველოში შიდა ტურიზმი გაიხსნება, 1 ივლისიდან კი უცხოელ ვიზიტორებს ელოდებიან. რა ზიანი მიადგათ მათ, ვისი შემოსავლის ერთადერთი წყაროც ტურიზმზე იყო დამოკიდებული, დეტალები ჩორენა ბიჭიკაშვილი.
გამარჯობათ, მობძანდით. მადლობათ. ეს კარი ბოლოს ტურისტებმა სამი თვის წინ შეაღეს. კორონავირუსით გამოწვეულმა პანდემიამ, ისევე როგორც ყველა სხვა სფეროს, ტურიზმსაც მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა. განსაკუთრებით კი იმ ადამიანებს, ვისი შემოსავალიც ტურიზმზე იყო დამოკიდებული. ნუნუ ჩიტუაშვილი გვიყვება, რომ წელიწადის ამ დროს მათ მარანში ტურისტების ნაკადს ვერ აუდიან, ახლა კი კარი დაკეტილი აქვთ. ზამთარს ზედახალწელს შვიდი ჯგუფი ყავდა. ზედ პირველში და ზაფხულში, ზაფხულში აქ ტევა არ იყო. აი ზოგჯერ ვატრიალებდი ტურისტს, მაგრამ დღეს ბოლოს ტურისტი როდის იყო აქეთ? ვიდრე ეს დაიწყებოდა, აი ახალი დაწყებული იყო კორონავირუსი და მაშინ კიდევ შემოვიდნენ და ვეტყოდი ხოლმე, რომ შვილო ცოტა დისტანცია დაიცავი რა, არ მიხვიდი ახლოს. აი მაგ დროს ისევ ყავდა და მე ხო გაჩერდა და გაჩერდა. ნუნუ ჩიტუაშვილი ამბობს, რომ იმედის თვალით უყურებდნენ ქვეყანაში ტურიზმის განვითარებას და უფლისციხისაკენ მიმავალ გზაზე საკუთარ სახლში მოწყობილ მარანში უცხოელ ტურისტებს ქართულ ღვინოს აგემოვნებინებდნენ და ქართულ კულტურას აცნობდნენ, რაც მათი შემოსავლის წყაროც იყო. აი ამ მარანში მაგალითად ძალიან დიდი შრომა გვაქვს ჩადებული. Ძალიან დიდი შრომა, მაგრამ ნუ რაღაცას ველოდებოდით. უცებ გაგვიჩერდა აბსოლუტურად ყველაფერი, ხო? ანუ ეს ფინანსური კუთხით. ფინანსური კუთხით, კი, რა თქმა უნდა, უდიდესი დარტყმა იყო მაგალითად ჩემი ოჯახისთვის. უდიდესი. Ну, самомахло трачим товари, каргат виқотда рагаца иг ქვეყანას ეშველოს და ჩვენც რაღაცა გვეშველია. უცხოეთიდან ვიზიტორების მიღებაზე გორში მყოფმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამაც ისაუბრა. ყველაფერი მზად არის ხელმოსაწერად, თუმცა ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ის, რაც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გართულდა ისრაელში, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთობლივად დავჯექით და ვთქვით, რომ ეს უნდა გადავდოთ, დაველოდოთ, სანამ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ისრაელშიც იქნება. ამ ეტაპზე ახლა გეტყვით, ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოლაპარაკება, აქტიური ფაზა ბალტიისპირეთის ქვეყნებთან, პოლონეთთან, ჩეხეთთან და ავსტრიასთან. ამ ეტაპზე მიმდინარეობს, თუმცა იქ არის ახლა შიდა ევროპული პროცესი, რომლის გადაწყვეტილებებიც უახლოეს პერიოდში იქნება მიღებული და აქედან გამომდინარე ჩვენ აბიჯებს, მაგრამ ხაზგასმით აღნიშნავ, ჩვენთვის პირველ რიგში ყველაზე დიდი ფასეულობა არის ჩვენი მოქალაქის ჯანმრთელობა. ცნობისთვის, საქართველოში შიდა ტურიზმი 15 ივნისიდან გაიხსნება. საერთაშორისო ტურების მიღება კი 1 ივლისიდან იგეგმება. გადაცემას ვაგრძელებთ სტუმართან ერთად ნინო გიორგაძე ჩაგვერთვება და მასთან ერთად ვისაუბრებთ თუ რა ზარალი მიაყენა პანდემიამ ტურიზმს, კონკრეტულად კი სასტუმროებს, რადგან სწორედ ტურიზმის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია საოჯახო ტიპის სასტუმროები და ნინო გიორგაძის საქმიანობაც ნაწილობრივ დაკავშირებულია სწორედ ტურიზმზე და საოჯახო მას იგი ფლობს საოჯახო სასტუმროს საღამოშვიდობის. ნინო, დიდი მადლობა, რომ გვერთობით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დიდი მადლობა მოწვევისათვის. დავიწყოთ პირველ რიგში, პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ შიდა ტურიზმი უნდა განვითარდესო და რამდენად ხედავთ პოტენციალს თქვენი სასტუმროს მაგალითზე, თქვენი დამატებითი შემოსავლის მაგალითზე, რომ შიდა ტურიზმისგან მიიღოთ სწორედ ეს შემოსავალი, რასაც იღებდით საერთაშორისო ტურიზმისგან? მოგესალმებით. მე ჩვენ გვაქვს ჩემს ოჯახს აქვს საოჯახო სასტუმრო ქალაქ გორში, რომელიც ძირითადად მასპინძლობდით ამდრომდე საერთაშორისო მოგზაურებს, უბრალოდ პანდემიამდე საერთაშორისო მოგზაურებს და ტურისტებს, რომლებიც სამწუხაროდ მხოლოდ ერთი ღამით რჩებიან ქალაქ გორში. თუმცა სეზონი, რომელიც იწყება მარტში და სრულდება გვიან შემოდგომაზე, ეს პერიოდი ყოველთვის დატვირთულად მუშაობდა ჩვენი სასტუმრო. რა თქმა უნდა, მარტში გავოქმდა ყველა ჯავშანი და სასტუმრო რომ დაიხურა, ბუნებრივი არის, რომ და საზღვრები რომ დაიკეტა, რა თქმა უნდა, სასტუმროც მათ მუშაობა შეწყვიტა და მას შემდეგ, რაც უკვე ოფიციალურად 8 ივნისიდან უკვე მუშაობს სასტუმროები, მიუხედავად ამისა, უკვე გაიხსნა სასტუმროები, მიუხედავად ამისა, მაინც ყველა ჯავშანი არის გაუქმებული, იმიტომ რომ საზღვრები არის ჩაკეტილი და
შემოდგომის ჩაუშნებიც კი არის ყველა გაუქმებული, მიუხედავად იმისა, რომ საზღვრების გახსნა შესაძლო არის ამ დროისათვის უკვე შესაძლებელი იყოს საქართველოში ჩამოხვდა საზღვრები გაიხსნას. ადგილობრივ ტურიზმს, რა თქმა უნდა, არ აქვს მთელა პერსპექტივა, რაც საერთაშორისო ტურისტს, იმიტომ რომ ტურისტი მოდის აქ ფულის დასახარჯად და ციამონების მიღებისათვის და კომფორტისათვის ის ფულს არასოდეს არ ზოგავს. საქართველოს გასაცნობად, ქართული წარმოების პროდუქციის საყიდლად და შესაბამისად შიდა ტურიზმი ვერ ჩანაცვლებს ვერასოდეს საერთაშორისო ტურიზმს, რაც არის ძალიან სამწუხარო და ვერასოდეს ვერ დააბალანსებს. ძალიან დიდი ზარალი მიიღო ტურისტულმა სექტორმა, არის ეს სფერო ძალიან ბევრისათვის ერთადერთი შემოსავლის წყარო და ეს შემოსავლის წყარო არის მხოლოდ ტურისტულ სეზონზე, როგორც გითხარით, გაზაფხულიდან შემოდგომის ჩათვლით და ფაქტიურად ზამთრის პერიოდი ეს ადამიანები, რომლებიც ამ სექტორში, ამ ბიზნესში არიან ჩართული, შემოსავლის წყაროს გარეშე რჩებიან ხოლმე. გამოდის, რომ მთლიანად წელი ჩაუვარდა და ერთი წელი ამუშევრები არიან, ამიტომ საჭიროც ეს სექტორი ცალკე გამოყოფას და ცალკე მეთხურადღებას და აი ამ კრიზისულ გეგმაში არ არის გათვალისწინებული, რომ დახმარება მიეღოთ სწორედ ტურიზმის ვინც იყო დაკავებული და ზარალი მიადგას, სწორედ არ არის ამ ანტიკრიზისულ გეგმაში გათვალისწინებული მათთვის დახმარება. ანტიკრიზისულ გეგმაში ცალკე ტურისტულ სექტორზე განსხვავებული დახმარება არ არის. იქ მოიაზრებიან ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ თვით დასაქმებულები და იღებენ როგორც ტურისტულ სექტორში, ასევე ნებისმიერ სხვა სექტორში ერთჯერად 300 ლარიან დახმარებას. აქ შეიძლება ვიგულისხმოთ ტურისტული სექტორიც, თუმცა როგორც სხვა სფეროები, ტურისტული სექტორი ყველაზე მეტად დაზარალდა და როგორც განუმეორდები, როგორც უკვე აღნიშნე, აუცილებლად იმსახურებს განსაკუთრებულ ყურადღებას ტურისტული სექტორი, იმიტომ რომ პერსპექტივაც არ უჩანს და დაახლოებით, როგორც საუბრობენ ამ სფეროს ექსპერტები და ამ სფეროში გათვითცნობიერებული ადამიანები, წელიწადნახევარი მაინც გვინდა, 12-18 თვე მაინც გვინდა, რომ დავუბრუნდეთ 2019 წლის ნიშნულს მაინც. შესაბამისად, უკვე ყველა თანხმდებით ამ სექტორში, ვინც მუშაობთ, რომ ეს პერიოდი ჩვენ მოგვიწევს ლოდინი ისევ ტურისტისათვის და მოგვიწევს ისევ აი ამ ისევ ახალი ჯავშნების ლოდინი ეს პერიოდი სამწუხაროდ. განსაკუთრებულად ლადო აღნიშნავ იმას, რომ როგორც იცით, საოჯახო ტიპის სასტუმროები იხდიან კომერციულ ტარიფს, მიუხედავად იმისა, რომ იქ თვითონაც ცხოვრობენ და აქვთ რამოდენიმე ოთახი დათმობილი ტურისტებისათვის და თუ კი მას აქვს გარედან მიმანიშნებელი აბრა, რომ ის არის საოჯახო სასტუმრო, მიუხედავად იმისა, იქ ოჯახი ცხოვრობს თუ არ ცხოვრობს, საზღვრები ჩაკეტილია თუ არ არის ჩაკეტილი, სასტუმრო დაკეტილია თუ არ არის დაკეტილი, მაინც იხდის კომუნალურ გადასახადებში კომერციულ ტარიფს. ახლა ეს თვეები სწორედ ეგრე გადაიხადეთ, ვინც სწორედ თან ცხოვრობდა, თან შენობის ერთი ნაწილი გაქირავებული და უფრო სწორად სასტუმრო გაქვთ განთავსებული, კომერციულ ტარიფები გადაიხადეთ ამ პერიოდში. ნებისმიერ საოჯახო სასტუმრო იხდის კომერციულ ტარიფს. განსაკუთრებულად გამოყოფდი წყალმომარაგების კომპანიას, რომელიც აბსოლუტურად ძალიან, როგორ გითხრათ, ძალიან ცუდად იყენებს ამ თავის მონოპოლიას და ძალიან ავიწროებს ბიზნესს პირდაპირ, როგორ გითხრათ, შესაბამისად და ისინი ძალიან ბევრ, ალბათ უკვე დანაშაულებრივ ქმედებებშიც გადადიან ხოლმე ხშირად, იმიტომ რომ შეიძლება ცენტრალურ მილზე აყენებენ მრიცხველს და რეალურად ოჯახი უკვე ერთის კომერციულ ფასს. და განსაკუთრებით ამ კომპანიებს შორის არის ცალკე აღნიშვნის ღირსი უარყოფით კონტექსტში წყალმომარაგების კომპანია, რომელთანაც აქვს ძალიან ბევრ საოჯახო სასტუმროს დავა, როგორც ცემექში, ასევე საქალაქო სასამართლოში და დღემდე გრძელდება ეს დავები და ასევე ენერგოომბუდსმენი არის აქტიურად ჩართული ამ დავების განხილვაში. სხვა კომპანიებთან მნიშვნელოვანი პრობლემები არ ფიქსირდება, თუმცა რა თქმა უნდა, გარკვეული პრეტენზიები შეიძლება იყოს, მაგრამ ესეთი მნიშვნელოვანი დარღვევები, როგორც წყალმომარაგების კომპანიაში, ესეთი დარღვევები არ ფიქსირდება. აქვე გეტყოდით, რომ სახელმწიფოსგან ყველაზე დიდი დახმარება საოჯახო სასტუმროებისათვის იქნებოდა ის, რომ აი ამ
monopolist companieptan, romlebit business, pita pe nimnișnolobit avitroben, cire business, pita pe nimnișnolobit avitroben, da amsperos romasat canuitare, ba da dahmare, ba olazemeta cirdeba, helsușian. Realurat, olaz din dahmare, ba sahamce poscani, kneboda, iam companieptan, șuam comloba, imisatuistro, ragața mit, come bișet solon, am post-pandemiu situație, este post-pandemiu perioada ce mai înț. Kibatono. Nino, tu ai neaxenit, s-a cumut sa interesat isa obret, soret, im probleme bzera certiscrui pandemii, tarizgamut solida, meurescrui, ra probleme bica, gek nebata, soret, im ișe zahebrom, magalitati givec, halmu marageba, piruela dgavigetu, aset problemas, uknidam ciret, mecarme eps, vinț. Sastumrovebis biznesi, saojaho sastumrovebis biznes sakmianobas ecevian paralelurat. Dasqnit natsilshi bolos gadachartvis bolos ro gvitkhrat. Mainc tsels dakarguli gakvt kho bunebrevia imedirot mainc shida turizmits imedat ver iknebit ase vtkvat miuxedavat imisa ro tavrobis metauri aketebs ganzkhadebas imis shesakhep rom qvelam davisvenot sakartveloshi es moçodeba aks dges khelisuflebas. Albat am moțotebis kvesh igulistxmebas tsoredis kurortebi romelits sadats qovelcliurat siamonebit nebismieri sakartveloshi matskhorobeli ojakhi sargeblobs es aris zvispireti mtis kurortebi romelits sadats me tviton ojakhit davdivar kholme magra ak ari gulistxmeba iseti khalakhebi rogorits aris magalitat khalaki gori rogor tsarmogidgeniat an ramdeni ojakhi გულებად რომელიც ჩამოვა და ნახავს კიდევ ერთხელ უფლის ციხეს და აქ გაათევს რამდენიღამეს ანუ სტატისტიკურად ეს უფლის ციხეც ჩვენი მუზეუმებიც და ჩვენი ბუნებაც შიდა ქართლის ლამაზი ხედები აინტერესებს უცხოელ ტურისტს თუმცა აქ არ მგონია რომ შიდა ტურიზმი იყოს შიდა ქართლის რეგიონზე განსაკუთრებული ინტერესის ქვეშ მოსახლეობის მხრიდან ისე რომ მე თვითონ მოლოდინი მაქვს რომ შესაძ ძლოარი სეზონს რაღაცნაირად რაღაც პერიოდში მივუსწროთ თუმცა წელს არის ის წელი სამწუხაროდ იმ მე მგონი შევთანხმდით რომ ეს არის გლობალური გამოწვევა და სამწუხაროდ არის ის წელი როდესაც მოგზაურს საზღვარიც რო გავხსნათ თავ შეიკავებს მოგზაურობისაგან და ჩვენი შეზღუდვებით მას შეაფერხებს. ასე რომ წელს არის ყველაზე ცუდი წელი ტურისტული სექტორისათვის და ტურისტული სეგმენტისათვის. Didi madloba chartustvis gisurveb tsarmatebas miuxedavat ai aseti. Kuratghebis gamakhvilebis atvis imedia ro am virus psoplio moereva mat choris chven kveqana kide upro tsarmatebit gaumklavdeba da gaixsneba tundats გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეიძლება ვერ ისეთი შემოსავალი ვერ მიიღოთ როგორც გასულ წლებს ჰქონდათ, მაგრამ გარკვეულ შემოსავალს იმედია რომ მაინც მიიღებთ ამ დარჩენილ პერიოდში. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩართვისთვის, ნინო გიორგაძე გვერთვებოდა. ახლა ჩვენ თბილისის სტუდიით ვაგრძელებთ გადაცემას და რამდენიმე წუთში კვლავ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. Tu ar davițav recomandăție psamit meoret algas ucep mova ahlovet. Pata imna dizgan marta bita uclabelia mosahlovam da business ma gaitualistino sami recomandăția. Pirbade distanțire bada tauhrilo bebis șezgudua. Rogurt manag nișnat ina pandemie bizgamut slabit meoret algis gact eureba zamtri sezon de șeinișne baholme. Isadamia nebivin sa zutko dandark și mușoben, mati absolutor umrole soba. Oelis მეორე ტალღას არის ეს ასე ვთქვათ ძველი გამოცდილება პირველ რიგში ეს არის 1918 წლის პანდემიის გამოცდილება ეს არის 2009 წლის პანდემიის გამოცდილება ორივე ამ პანდემიას ჰქონდა მეორე ტალღა რომელიც მეორე ზამთრის სეზონზე იყო საკმაოდ ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი თუ წესებს არ დავიცავთ ამ მეორე ტალღას უცებ მოაახლოებთ ასე ვთქვათ საქართველოში ბოლო დღეებში გამოვლენილი კორონავირუსის ახალი შემთხვევებიდან 4 წყარო უცნობია. ამ 4-დან კი 3 შემთხვევა თბილისში დადასტურდა. პირველ წყაროს დასადგენად ჩაღრმავებული ეპიდემიოლოგიური კვლევა მიმდინარეობს. გიორგი გახარიას თქმით 4 დაუდგენელი შემთხვევა ფაქტობრივად არის 4 ახალი კლასტერი. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში ლაბორატორიულად კორონავირუსის 831 შემთხვევა დადასტურდა, მათგან 694 უკვე გამოჯამრთელდა, 13 ადამიანი კი გარდაიცვალა.
საქართველოს სომხეთს პირველ ეტაპზე სავარაუდოდ სამედიცინო პერსონალით დაეხმარება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარია მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. ჩვენს მეზობლებ ქვეყნებში საკმაოდ დაიძაბა ბოლო პერიოდში მდგომარეობა. Მე პირადად ყოველდღიურ პირად კავშირზე ვარ სომხეთის პრემიერთან, ამდენად სამის როც აქვს უკვე დავალება მიღებული იმისთვის, რომ მოამზადოს ის დახმარება, რომელიც საქართველოს შეუძლია გაუწიოს მეზობელ სომხეთს. Ეს პირველ რიგში როგორ ჩანს იქნება სამედიცინო პერსონალის დახმარება, ეს ასეთი მოთხოვნა უბრალოდ გამოიკვეთა ჩვენი მეზობლების მხრიდან. Დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყრელძის თქმით, დღეს საღამოს საქართველოსა და სომხეთის ჯანდაცვის მინისტრებს შორის სატელეფონო კომუნიკაცია შედგება, რის შედეგადაც დაზუსტდება, თუ რით შეგვიძლია მეზობელი ქვეყნის დახმარება. მისივე თქმით, თავის მხრივ დაავადებათა კონტროლის ცენტრი მზადაა, რომ დღეში სომხეთიდან გამოგზავნილი 500-დან 1000-მდე ნიმუშის ტესტირება ჩაატაროს და ასევე ტესტების გარკვეული რაოდენობა საჩუქრად გადასცეს. Ჩვენ შეგვიძლია დღეში დაახლოებით 500-დან 1000-მდე ტესტირება ჩაუტაროთ იქიდან აღებულ ნიმუშებს ან გარკვეული რაოდენობა ტესტ სისტემებისა საჩუქრად გადავცეთ სომხეთს. 11 ივნისის ოფიციალური მონაცემებით სომხეთში კორონავირუსის 14669 შემთხვევაა დადასტურებული. ბოლო 24 საათში 566 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 18 ინფიცირებული კი გარდაიცვალა. ივნისის დასაწყისში სომხეთში დამძიმებული ვითარების ფონზე სოციალურ ქსელებში არაერთი მოქალაქე გამოეხმაურა მეზობელი ქვეყნის დახმარების ინიციატივას. სომხეთისთვის დახმარების გაწევის მოთხოვნით პეტიციაც შეიქმნა. სამედიცინო ასოციაციების გაერთიანების თავმჯდომარე ნინო ოკრიფელაშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ საქართველოს სომხეთს ორი მიმართულებით უნდა დაეხმაროს: ტექნიკური საშუალებებით და ადამიანური რესურსებით. თუმცა მისი თქმით, მედპერსონალის გაგზავნას მოხალისეობრივი ხასიათი ექნება თუ არა, ამაზე სახელმწიფოსა და ექიმებს შორის უნდა მოხდეს მოლაპარაკება. საქართველომ ხარჯეჭერა უნდა აღმოჩინოს ჰუმანური კატასტროფის წინაშე მდგომ ჩვენს მეზობელს. ეს ხარჯეჭერა შეიძლება გამოხატული იყოს ორი სახით. პირველი, ეს რა თქმა უნდა ტექნიკური საშუალებები, თუ ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გადავცეთ მაგალითად თავისუფალი სასუნთქი აპარატურა სომხეთს, ეს ერთი მხრივ, და მეორე მხრივ ადამიანური რესურსების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავეხმაროთ მეზობელს. ასეთი ადამიანური რესურსების დახმარება შეიძლება მოხდეს როგორც ნებაყოფლობით, ასევე სახელმწიფო გადაწყვეტილებით. თვის ბოლომდე ჩამოყალიბდება ევროკავშირის მხრიდან მესამე ქვეყნების მიმართ მოთხოვნა. ეს განცხადება საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ გააკეთა. ეს უნდა იყოს ორმხრივი სურვილი, ორმხრივი გადაწყვეტილება და ევროკავშირის მხრიდან ეს საბოლოოდ რო ჩამოყალიბდება და ეს ალბათ ამ დღეებში მოხდება, ამ თვის ბოლომდე მიდგომა მესამე ქვეყნების მიმართ, ვადები, ქვეყნები, კრიტერიუმები, ჩვენ ამას რა თქმა უნდა გავითვალისწინებ და მერე გამოჩდება უკვე თუ ჩვენი ასე ვთქვათ ნამუშევარი გარკვეული 1000-მდე სხვადასხვა სახელმწიფოსთან ქონდა ჩვენ უკვე კომუნიკაცია, თუ რა შედეგს გამოიღებს. Ну ჩვენ ოპტიმისტურად ვართ მაინც განწყობილები. საქართველოს საერთაშორისო ტურიზმს 1 ივნისიდან ხსნის იმ ქვეყნების ჩამონათვალი, თუ საიდან ჩამოვლენ საქართველოში პირველი ტურისტები ჯერჯერობით უცნობია. აქვე შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი პირველი, საიდანაც საქართველოს ტურისტები უნდა მიეღო, ისრაელი იყო. თუმცა ისრაელში ოფიციალური ინფორმაციით გართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო შეთანხმება გადავადდა. კარანტინში მყოფი პირები სავარაუდოდ ხმას გადასატანი ყუთის მეშვეობით მისცემენ. როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში გვითხრეს, საკითხთან დაკავშირებით ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებთან კონსულტაციები მიმდინარეობს. ჯერჯერობით უცნობია, შეეძლებათ თუ არა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ხმის დაფიქსირება კოვიდ ინფიცირებულ პაციენტებს. განვიხილავთ, რომ მაგალითად კარანტინი შეიძლება იყოს მიჩნეული სამკურნალო დაწესებულებად, შესაძლებელია გადასატანი ყუთის პრინციპის გამოყენება. მაგრამ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ვერ მივიღეთ კარანტინში მყოფ პირებთან განსაკუთრებით, რომლებიც არიან ფიქსირებულ პალატებში და უკვე არიან კოვიდ ინფიცირებულები. ამასთან დაკავშირებით ძალიან რთული იქნება ჩვენი თანამშრომლების უზრუნველი წევრების კონტაქტი, მაგალითად კოვიდ ინფიცირებულებთან. თქვენ მოგახსენებათ, რომ ამისთვის საჭირო არის სპეციალური ეპიდემიოლოგია, ამავდროულად ჩვენი კომისიის წევრების უსაფრთხოებაზეც უნდა ვიფიქროთ. თუმცა ეს საკითხი არის, რომელიც ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი, როგორ მოხდება კარანტინში მყოფი
Coronavirusul pandemiei spirobepsi Cesco s-a cerut că mătușii să dezinfecteze sitele bistuiz laboratorului cu lau bicătare bazgeg măsimiz găsar cu avut turham din at gamzile agmătșinde bazsitre, chelis xsnarit damușava bisas. Sajaro Sirceshi, pirbadis tarebis cesis darghvavistvis fizikuri period 20 larit, yuridiuli periki 500 larit dajarimdeba kanon proekts parlamentshi pirveli mosmenit mkhari 73-ma deputatma daujira. Jarima imokmedebs sazogadoebrevi transportit, mat choris metroti gadaadgilebisas. Igive cesi vrtseldeba taksebzets kanon proektis avtoris Andrey Okhanashvilis ganmartabit regulatsiebis sumtsire 15 ivlisamde ikneba. Lav mokmedebs karantinisa da tvitizolatsiis cesis darghvavistvis fizikuri piris 2000 ხოლო იურიდიული პირის 10000 ლარით დაჯარიმება, განმეორებითი დარღვევა კი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. Mancanepsa da sazogadoebriv transportze datsesebuli shezgudvebis mokhsnis shemdeg hairis tsudi kharisqi jerjerobit ar dafiksirebula, ambobs garemos dabinzurebis monitoringis departamentis uprosi Marina Arabidze. Hairis mtavari damabinzureblis azotis dioksidis machvenebeli koronavirusis prevenciistvis datsesebuli shezgudvebis periodshi normis machvenebels daubrunda. Gasul tseltan shedarebit magalitad tseretris gamzirze azotis dioksidis machvenebeli 49 mikrogram metr kubs utoldeboda. Shezgudvebis amokmedebis periodshi რიცხვი 30-მდე შემცირდა. მარტი, აპრილი, მაისი წლება გრძელდებოდა. აი, უბრალოდ ეს შემიძლია ვთქვა მაგალითად, რომ აპრილი, მაისი უფრო უმნიშვნელო იყო წლება. ანუ ისეთი მკვეთრი არ იყო, როგორც მომენტალურად დაგვიფიქსირდა მარტში, მაგალითად, როცა მართლაც კაცრი შეზღუდა იყო. მარტიდან აპრილამდე წლება გრძელდებოდა. მაისში ჯერ კიდევ იყო აზოტის დიოქსიდის კუთხით საუბრობ უმნიშვნელო, მაგრამ წლება. ივნისი დასრულების შემდეგ უკვე ნება შესაძლებლობა ზუსტად უმსჯელოდ რა მოხდა ასე ვთქვათ უკვე მაისთან მიმართებაში როდესაც უფრო კიდევ მოიმატა მანქანების რაოდენობა. ნინო ჩხობაძის თქმით თუ ჰაერის ხარისხის გასაუმჯობესებლად კონკრეტული ნაბიჯები არ გადაიდგმება გაუმჯობესებული მაჩვენებელი ძველ ნიშნულს მალევე დაუბრუნდება. ერთადერთი საშუალება იმისა რომ შევამციროთ ინდივიდუალური ტრანსპორტის მოძრაობა და ესეთი გადატვირთვა ქუჩების ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის არსებობა. Cargat camartul exemplar se vorba. Mea reacție la Bitcoin's comentarii și adresa sa mi-a reprodus, dar nu i-am miștalovani. Tpilisistus, concretul, dar am artot pilisistus, i-i chive cu taisistus, i-i chive telavistus. Olganari, zetul la transportul din gamon dinare, miștalovani, sa transportă politic, este că e cum s-ar se vorba. Numeriți am cu harocet palaxeana. Da, marșul trebuie optimizarea, rațiile zălzet mișnelovane. Imitor, ძალიან ბევრი მარშრუტი არ ფარავს ქალაქს და ადამიანს უწევს ერთი მარშრუტიდან მეორე მარშრუტზე გადაჯდომა. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით, ტელეკომპანია Trialeti მიმდინარე წლის 30 ივნისამდე აცხადებს მორბენალ სტრიქონში განცხადების გამოქვეყნების ფასის განახევრებას და გთავაზობთ დისტანციურ მომსახურებას. გამოგზავნით განცხადების ტექსტი ჩვენი Facebook-ის გვერდის, ტელერადიო კომპანია Trialeti შეტყობინებებში, ან ელფოსტაზე trialeti@trialeti.gr. ხოლო თანხა ჩარიცხეთ ინტერნეტით ან სწრაფი გადახდის აპარატით ჩვენს ანგარიშზე. განცხადება მორბენალის სტრიქონით ეთერში გავა 20-ჯერ, 10-ჯერ საღამოს და 10-ჯერ დილით და ახალი ფასი იქნება ერთი სიტყვა 50 თეთრი. ინფორმაციისთვის მოგწერეთ ან დაგუკავშირდით ტელეფონზე 599-25-31, 0360-27-31. უნიკალური შესაძლებლობა სლოტების მოყვარულებს მხოლოდ ნიდერბეძზე. Ovel Shabat Quiras, ჩაერთე აქციაში და მიიღე გარანტირებული 50%-მდე ულიმიტო кэшбеკი ნებისმიერ სლოტ თამაში. Დარჩი სახლში და გაერთე ლიდერბეთზე. გადაცემის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.gr. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე.
Vagzelev gadacemas, Tomartan ertat, ehla shemogvirteba, chven Nikoshim tskhovrebi, Paata Devidze, romelits Gushin, premieris vizitze ehmaureba, soret Nikoshi, permerebtan shekhodras, Gakharia Nikoshi shekhda shida Kartlidan mogrovil mini oligarkhebs, vints erti da igive, otsnebastan gaigivebuli pirovnebebis, pirovnebebi arian sargebloben milionebit, milionobit grants da im didrdebian, im didreben ojakhebs, es posti ekutnis, soret Paata Devidze Romelița premier-ministru Smoucodeps Rom, Rigiti Nikozelebis, Ojahši Ševidezda i Gaigeps, Rialobas, Turam Dgomareobasic Horops, Halkei, Sagamom Šidobis, Batonopata, Madlobaro Gertobita i Gept, Kadacema Šimonaci Leobas. Davit Scott Pirulikši, es postit, risit kmak surdatrom, isari horialo bizgamum hatu, elivisat premieri șehuda gošinda, ikari horialuri probleme bira probleme pšic, ucev tschoreba region și mosahle obaz. Dia, Pirulikši mi da șeveho, groși șefoda, gaharia șefoda. Anu, guși rovna, eskadrevi. Anu, holot evi adamiani, o, Nikozeșku, de dana ce mi-aruci. Sfada, sfada, regionul, tu raionul, dar nici pe ce am dat nebulevi. Ce am zis, uite, hohape. Magra, ugra, o problemă, ți-era și. O, mosa, hleba, sarga, agi, tu sunt premieri și ce am dat nebulevi. Dar magra, sunt 10 milioane, și fata, nici nu probleme. Magari, da. O, tinis, o, ce e rico, se, o, etic, gama, roba, și antliana, gama, cura, cremonico, zis, antlis, mosa, vale. Da, plus zavate vechi și dar o problemă. Jurnalistele, am avut un act orice am aștept mai ușor. Anu, ar mi să îmi suplimentez că eșu că mi-a gerat cu adas pe ce bărci mei damizi a dar cu alna cote simi simte baro. Ce mi problema gala șuco. Bine că ca act sub comunica și tot obi adam ne pus otmul dat pe procent de jenet iar is fi ce mă sau anu mes toplisul nu va să mi-l coba. Îmi adăvii un maram na gâng, etos magali ta tuvișa dau sus, pate îmi mosale și mi-a dat tipul. Ai, iar am probleme de nici de cu eșa ubra, magram. Urar o tovar chumat ma uita chumat shake ipesi scalchi, arici vine de, mea colo de, este tia damiani vițane. Ari ca voi la feri carga tari, de coșii voi la feri, puti anzi arici cas. Ai rau ti carco, eli sami tu zanolo bași, am corona de ma clăparaki. Femonicoși, rande nimeni, adameni, au tamut ce uli, e creto de uli, oțile bi samot ce uli, vii sta la scădere, sunt la cața mini, mini, la cața dar gheva, vaga ta, tipul e ce e ce e dar la cața. Aga ta trup, gada o cotă, sunt la cața, și aga ta oriața, oriața sunt metru rande, ne maxos, oriața suată, li sunt mere, rota daudul de copii zona și ori tu lizga nou lor și daje medic, te vădam filiani și sami sopris substituire pe asta, fac o trep și la te vădam iar. Mi da la lisa uro. Anu, roda tot produs de criză, zece ta masă de ruare, o lapare cu produs, manca medic, colona modio, dar și mașin gaz iar, mașin mă sunt sopra și ce și să dare de bac te vădă, te vădă, crede, Anu, ima damiane mare, au nagara că tot mici, imi mosaval de ipo, dar nu cu de voli. Anu, ce e, faptul că cum e fi sana arna bara una ipes, da arana i dahmare ba una cu tu nu te ești. Iba to nu, iba ce e, iba ce e, ma buah că te dau tu ema gra. Ic corona de ipo, ic la sport, iar cu ic de oari, raga se probleme, pe ea mici, ta mici, ta ta gafo, mi-e vasta, da ca și era. Glefebi, mera glefebi, gafo, mi-e vasta, da. Are ra problema, ai heli suple, bas rodesa, tu e sa obrebitrom. Ari se zgapor me bis problema, am boberu, arari se zgapor me bis problema, realurat. Ძალიან მცირე ნაწილი საქვს, რომელიც უკავშირდება იმას, რომ დაკარგული აქვს მათ გარკვეული დოკუმენტაცია, შესაბამისად თავს არიწუხებენო, გამოდის ესე სწორედ, რომ არ მისდევენ ბოლომდე, თორე დღეს გამარტივებულია ბიუროკრატია, არ არის ისეთი, რომ მიწა ვერ გაიფორმონ სურვილის შემთხვევაში. ეზარებათო,
მოსახლეობით ეს არის ხელისუფლების პასუხი, ვისაც გაქვთ მიწები გასაფორმებელი და რეალურად რა პრობლემებია, რა პრობლემას აწყდებით იმისთვის, რომ დაირეგისტრიროთ მიწა, რადგან დაურეგისტრირებელ მიწაზე ვერც მოსავალს აზღვებ და შესაბამისად ალბათ ვერც სახელმწიფო პროგრამებით ვერ ისარგებლეთ პანდემიისგან გამომდინარე, რომელიც ანტიკრიზისული გეგმით არის გათვალისწინებული. ბატონო, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, კოლექტივები დაიშალა, ანუ დაიწყო ამ მიმდევრების განაწილება სოფლის მოსახლეობაზე, ოჯახზე, ჰექტარი და 25 ვიასები, მაგრამ სოფელში ხოჭი როგორც ხდება, ვიღაცამ ვიღაცისგან იყიდა, მაგრამ იმ ვიღაცამ ვიღაცი კიდე გაყიდა, ხელმოს გადაყიდა, აი ეს პრობლემა ხდება, ანუ რაღაც ჩიხშია შესული და მე მაგის მომიდა, რომ ვიღაცამ კი ბატონო შეიძლება დააზრა, ვიღაცაც საშუალებაც არ ქონდა იმ დაზროვის ელემენტარ იმის საშუალებაც არ ქონდა, რომ ტრანსპორტი არ ყავდათ, უნდა გორამდე ჩასულიყო. ეს მაგასაც შეიძლება ელემენტარ კიდე ვიკოში არის პრობლემები. ახალგაზრდების გადინება ხდება სისტემატურად მიგრაცია, ანუ ახლო ქალაქებში და ანუ საზღვარგარეთაც კი. ანუ ერთ-ერთი პრობლემა ის არის, რომ ახალგაზრდები თავში საფარიც არა, რაღაც ელემენტარული მინის ხელოვნური სტადიონი გვაქვს, ანუ 2008 წელს ომის დროს ჩორის დონეზე, ანუ რუსებმა აღფიეს ეს ხელოვნური ხალიჩი და წაიღეს. ანუ ჩარშა მე მერიას ვთხოვე და წერილი შევიდა, ეს წერილიც მე მაქვს თან, რომ იქნებ ახალგაზრდებს ხელი შეუწყოთ, ანუ ახალგაზრდები უკვე იმაში არიან, როგორ ვთქვათ, იცი? მარიხუანაზე არიან უკვე დამოკიდებული, აღარ აინტერესებს უმეტეს ნაწილს ის, თუნდაც ფიზიკური ვარჯიში ან ჯანმრთელობა. ამიტომაც ვთხოვეთ თრიალეთის ეთერი გავაშვებ, დიდი მადლობა თრიალეთს, კიდევ ერთხელ მოვხდი და ვთხოვეთ, რომ გაეშუქები და მაშინ რამდენიმე დღეში ახალგაზრდულ განმეორებაში შეიკრიფა ისიც თავი ერთი ეკლესოდებული ოცნებასთან დაახლოებით პიროვნებები, რაღაცა კრება ჩაატარეს, ჩამოვიდა, მე გარეთ ვიყავი, ჩამოვიდა ადგილობრივი წმუნებული დეპუტატი, საკრებულოს წევრი ერა მელანაშვი და პირადად მე მითხა სიტყვა, კი ბატონო, ჩვენ ანუ ეგ იყო 2018 წელი, ანუ ჩვენ 2013 წლის ბიუჯეტი ჩავხდო და გაკეთდა ხელოვნური მოედანი. ანუ 2013 წელს დაიწყო, მარტი იყო თუ აპრილი, ზუსტად აღარ მახსოვს, წერილი შევიდა და მერიაში, ან ვარ დაუჯერ ჯერატონა დამეჯერებინა სიტყვა. წერილი მოწერეს და მაქვს კიდევაც ეგ წერილიო, იბატონო, პროექტი არის აზოვითი ნახაზები მიმდინარეობს მაისის მაისის ბოლო იმში დასაწყისში დაიწყება ამ ხელოვნური მოედნის შეკეთება. მე მქონდა რაღაც საახლობლო წესთან რაღაცა ფინანსები მოვიძიე და ახლა 2000 ლარამდე მინდოდა ტონირივი ჩამეტარებინ ახალგაზრდები გამეხალისებინა ომში დაღუპული გმირების სახელობით, ნუ ყავს ნიქოში აფხაზეთში დაღუპული და ასევე 2000 წელს დაღუპული გმირები, მათ სახელზე მინდოდა რომ ჩამეტარებინა ეს ტურნირი. სამწუხაროდ ის წელიც გაუტარდა და დღეც მოვიდა, სამწუხაროდ ის სტადიონი არის რაღაცა ამაზონური გაუბედურებული, არც არანაირი არ შეკეთება, გადაკეთება კი ბატონო, ჩვენ ამ საკითხს მოვიკითხავ და დაგეხმარებით იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ, წამოვწიოთ. ეხლა გვითხარით თქვენ, რომ პანდემიამ რა ზარალი მოგაყენა და მთავრობის ანტიკრიზისული გეგმი თუ ისარგებლეთ? კი ბატონო, მთავრობის ანტიკრიზისული გეგმაზეც მინდა ვთქვათ, რაღაც საწვავე ლარით ნაკლები უკაცრავად სოკარზე, როგორც ვიცი, ლარი გაოცში მიდიან და ასხარებს, მაგრამ სხვა იაფიან იმას ალონკა ხო ქართულად ბენზინ გასამართი სადგურებზე ეს გონი ლან ნახევარი. ანუ თუ მე პატის ჯერ ეგეთ იმ ბენზინ გასამართ სადგურზე მე გონი ლარი და 80 თუ რაღაც გიერ, თუ ლარით ნაკლებში მაძლევ ლარი და 20 რაღაცა მაგდებია. ამიტომ თვითონ გლეხს და ფერმერს ერჩინა ჰექტარზე 150 ლიტრის მაგივრად 100 ლარის ვაუჩერი მიეცა, მისულიყო ნებისმიერ ბენზინ გასამართ სადგურზე და ჩაესწრო ეს საფრთხე. ეგ ლარით ნაკლებ უკვე აღარ გამოდის, ანუ რაღაცა 20 თეთრი და 20 თეთრი, ხლა რა 20 თეთრი გზად უნდა დამიჯეს, მაგალითად ბორში რო ჩავიდეთ და იმ ბენზინ გასამართ სადგურზე და წამოვიდო ეს საწვავი, როცა არის აქ რამდენიმე კილომეტრი ახლო მდებარე სოფელში, ბევრად იაფათ. რა შეეხება ეს 200 ლარიან ვაუჩერს, ანუ ჯერ 200 ლარიან ვაუჩერებით შრავი, არ ვიცი, დარიგება და ეს სხვა არ დაიწყო, მაგრამ
მე მახსოვს გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები იძახდნენ აცხადებს 1000 ლარი ყველა ოჯახს. ის 1000 ლარი ყველა ოჯახისთვის რომ მიეცა, ანუ 1000 ლარი ის მიწასაც დაამუშავებდა, პროდუქტად შეიძლება და ყველაფერ თავის დროზე მოასწრებდა. ანუ დღეს არის უკვე რა, მოთავის თითქმის შუამდე მიყვანილი. ახლა რომ მაძლევს იმ საწავის ვაუჩერს, იმ რაღაც იმის ვაუჩერს. ის ვაუჩერი უნდა დარიგებულიყო ადრე გაზაფხულზე, მაგალითად მარტში რომ მე ადრე ჩემწლებოდა იმ მოსავლის დამუშავება. და ამ ხოლმე იმ პრობლემა რომ ეს ფული საწავით ვიყიდო და დავამუშავო მიწათო, მაგალითად ჩემ ოჯახს ლუკოპოკი არ მოვაკლო. აი ამ მოსავლის წინაში დააყენა სოფლის მოსახლეობა დევანდება თავრობა. ანუ როცა უკვე მოსავალი საცა რამდენ ერთ წელში უკვე უნდა აიღოს ადამიანმა. ზოგიერთ მოსავალზე მაკულტურაზე მაკეჭირა კულტურაზე მიგელაპარაკი. რა თქვა გააკეთეს, მაგრამ ადრე გაზაფხულზე უფრო ხელში უწყო და გლეხ მოსახლეობა თავი დროზე მოსავალიც სწაც მოიყვანდა ის. დადესავდა დამუშავებდა და ამასობაში ქალაქსაც სუბსიდირებას გაუწევდა. კი ბატონო, საკმაოდ საინტერესოა, ბევრი პრობლემები რაზეც საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება და პირობას გაძლევთ, რომ სხვა გადაცემებშიც გვექნება თქვენთან კომუნიკაცია ჩართვა და თქვენი პრობლემების მაყურებლამდე, ხელისუფლებამდე მიტანათ, იმედია რომ ექნება რეაგირება. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ჩაგვერთეთ. შეგახსენებთ, რომ პაატა დევიძე გვერთვებოდა, სოფელ ნიქოზიდა, რომელსაც გუშინ სურდა პრემიერთან შეხვედრაზე დასწრება, თუმცა მან ვერ გაიგო პრემიერი ჩამოდიოდა და შემდეგ სწორედ სოციალურ ქსელში გამოეხმაურა, რომ პრემიერი უნდა შეხვედროდა რიგით მცხოვრებლებს და არა მინი ოლიგარქებს, რომლებიც ფერმერები, რომლებსაც შეხვდა სწორედ ნიქოში გიორგი გახარია. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობები, დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. თქვენი პრობლემების და საინტერესო თემების შესახებ მოგწერეთ რეალეთის ოფიციალურ Facebook გვერდზე. ჩვენ არა მხოლოდ გავაშუქებთ, არამედ დაგეხმარებით ამ პრობლემების ადვოკატირებასა და მოგვარებაში. მადლობა, ნახვამდის. Thank you.